ამში თუ ისაა გამარჯობა მოგზაურებისთვის თეთრი ათუშავია ყველა დამნაშავეა ქართულ ბანკის ერთ-ერთი დამნაშავე აღმოჩნდა და აი ეს ხო ქართულ ბანკი არ არსებული დანაშაულის მსხვერპლია უფრო მე მგონია რას ყიდიან მე მაინც რამდენადაც მივხვდი რაღაცას ისე წიდიან რაც გასაყიდი არ არის და არაფერ კავშირში არ არის იმ ჯარიმასთან რომელზეც საუბარია ხო ყოველ შემთხვევაში არანაირი იურიდიული საკანონმდებლო საფუძველი მაგისთვის არ არსებობს მაგრამ რაც იმას გავს რა გამდის და ვტირივარო ანუ მიუხედავად იმისა რომ ოფიციალური დოკუმენტებიც აქვს ყოველ შემთხვევაში იმისა რომ ეს არ არის ბათონი ბიძინა ივანიშვილის და ეს არც ერთ ძალ აქციას არ ფლობს არ ამარტო ქართულ ბანკში არამედ ქართულ ჯგუფში რომელიც თავისთავად არის და თვითონვე ამბობ ხო ქართულ ბანკის აქციების 100% ფლობს ქართულ ჯგუფი სად არის ეგ ბიძინა ივანიშვილი ჯერჯერობით არ არის ამიტომ ქართულ ჯგუფის დამფუძნებლები იყო 6 კომპანია ეს გადავეცით ოფიციალური დოკუმენტია არც არ არის ბიძინა ივანიშვილი ბიძინა ივანიშვილი თვითონ ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისად წელიწადში ერთხელ აცნობებდა საქართველოს ეროვნულ ბანკს, რომ თვითონ არის ბენეფიციარი მფლობელი. ამ დროს ბენეფიციარი მფლობელი ერთმნიშვნელოდ არის განმარტებული საქართველოს კანონში კომერციული ბანკების შესახებ და ეს არის ფიზიკური პირი, რომელსაც აქვს უფლება ამ შემთხვევაში ბანკ ქართულთან მოკავშირებ და ამიტომ მას ვახსენებ, მიიღოს გარკვეული ფინანსური სიკეთე. სარგებელი ხო? არც აქ განმარტებაში აქცია არსად არ არის და რაც თავარია თვითონ ბატონმა ბიზნესმა განაცხადა რომ არა თუ აქცია არა მოგს მე არც აქ ქართულ ბანკის და არც ქართულ ჯგუფის საერთოდ არანაირი ბიზნესი აღარ მაქვს და ამის დამადასტურებელი დოკუმენტები სრულ ყოფილი დოკუმენტაცია სამწუხაროდ რომ დღემდე ვერ ჩამოვიდა ჩვენამდე თუმცა ახალი დამფუძნებლების მოწოდებული ინფორმაციით ორჯერ არის გამოგზავნილი ფოსტით მაგრამ ჩვენამდე არ მოვიდა კრიპტოგრაფტ რომ სადღაც საფოსტო ხება ბლოკავს ამ წესს უბრალოდ ამომერო არ მიგვიერ. ამის დამადასტურებელი არაფერი არ მაქვს ჩემო გოგი, მაგრამ ფაქტია რომ იმათ არ აწყობთ რომ ეს დოკუმენტები ჩემამდე არ იყოს. აი მე დღეს არ შეიძლება რომ თქვენთვის გადმოეგზავნო და თქვენ თქვენი ხელით მიგეტანოთ ჩემ გოგი. აი ხო, აი ბოლოს შევთანხმდით და ჩემი თქვა უნდა იყო რომ კურიერს ჩამოეტანა და სპეციალურს მე დღეს უკვე დიდი ხანია ტელევიზიიდან რადიოში და პირიქითავდივარ, ამიტომ 6 საათის მერე სამსახურში ვერ შევიხედე, არ ვიცი შეიძლება დღეს ჩამოვიდა ეს. ბატონო, და რა გამოდის? თავი დავნებო თვითონ ჯარიმის სამართლიანობას, ნუ იურისტები აცხადებენ, რომ ეს არის უსამართლო ჯარიმა და ამის განხილვას ნუ დავიწყებ ალბათ. ეხლა ეს თემა გამიხილეთ ჩვენ ივანიშვილის იურისტებთან ერთად და გასაგებია ეს. გამოდის რომ და სასჯელი დაეკის რა ადამიანს, მაგრამ ჯარიმას გადაიხდიან ხმები? ესეთი ვითარება. ხო, არ გადაიხდიან, წაართმევენ. ხო, ნუ როგორც არის, ახდევინებენ ხმებს, მოდი ეს. ფაქტია. ფაქტია, რომ ჯერ კიდევ იცით ბატონო ბიზნესმა გააკეთა განცხადება და ჩვენ ამ განცხადების კვალობაზე მოვითხოვეთ შესაბამის დოკუმენტაციის მოწოდება, როგორც თქვი, აი ეს სრულყოფილი ლეგიტიმური ხელმოწერილი პირველი ეგზემპლიარები ჩვენამდე ჯერჯერობით ვერ ჩამოვიდა და იმედია დღეს მაქსიმუმ ყალდილას გვექნება მაგრამ მოვიდა მეილით ის აუცილებელი ინფორმაცია რომელიც იურიდიულად საკმარისი არ არის მაგრამ ინფორმაციისთვის სრულიად საკმარისია რომ ჯერ კიდევ 26 აპრილს თვარწდები მოხდა გასყვისება ბატონი ბიზნესგან და 11 ორგანიზაციას აქვს ნაყიდი არ უნდა ეცნობებინა ეს ეროვნული ბანკისთვის. აი ნაკეთ ზუსტად მაგაშია საქმე რომ ეროვნული ბანკი აცხადებს, აკეთებს განცხადებას აპრიურში, ასე ვთქვათ, უარყოფს უდანაშაულობის, არ უარყოფს უდანაშაულობის პროზიციას, რომ ამბობს რომ თუ ბიძინა ივანიშვილმა გაასხვის 100% აქციების, ეს ნიშნავს რომ კანონი დაირღვა და ეს ბათილია. ამ დროს კანონი არაფერს არ ამბობს გამსხვისებელზე. კანონი ვალდებულს ხდის მყიდველს, შემძენს თუ ის 10%-ზე მეტ შეიცავს. როცა ესეთი რესპექტაბელური ორგანო, როგორიც ქვეყნის ცენტრალური ბანკია, მთელ მსოფლიოში და ყველა ქვეყანაში აკეთებს ეს აპრიორულ განცხადებას, როცა პირიქით შეიძლება უფრო სწორი და ლოგიკური იყოს დასკვნა, რომ არა ის კი არა რომ ბახან ბიძინამ გაასხვისა, იმიტომ რომ გასხვისებასთან იქ საუბარი არ არის. ეს აუცილებლად დარღვევაა და ბათილად უნდა იყოს ცნობილი. ნუ პირიქით, რომ რა ხან იყიდა 11-მა ორგანიზაცია, მე ეს ნიშნავს, რომ იმას 10%-ზე მეტი არ უყიდია და იმიტომ არ გაცნობებს ეს. რატო პირდაპირ დამნაშავე და ბანდიტად გამოყავს ვინმე? მაშინ როცა არის განცხადებები, არის არა ასე ვთქვათ ბოლომდე ლეგიტიმური, მაგრამ არსებობს დოკუმენტალური ინფორმაციაც. რომ ამ ადამიანებს ამ იურიდიულ პირებს შეძენილი აქვს და დღეს მე არაერთხელ გავაჟღერე
მაქსიმალური 9.5%-ია ვისაც აქვს. ანუ ეს 9.5% მათ არავალდებული ხო? 10%-ზე მეტი. 10%-ზე მეტი უნდა იყოს, 10-ზე მეტი, ესე წერია კანონში, 25-ზე მეტი, ანუ 50-ზე მეტი მაშინ უნდა მიმართონ. თუმცა, ნუ ეროვნულ ბანკს აქვს უფლება მოითხოვა და ჩვენ როგორც კი გვექნება თუ არა ეს ინფორმაცია მივასწრეთ. აქ საკითხი კიდე სხვა მხარეს არის. სად გეჩქარება? დე. ბანკი გაიქცევა, ქართული ჯგუფი გაიქცევა. ესე იგი, ოფიციალური ინფორმაციით არ არის ბიზნეს დამფუძნებელი. მისი განცხადებით არ არის. მოდი და მოიკვლიე ეგაც. მოიკვლიე, ნახე და მერე მიიღე გადაწყვეტილება, აღსრულება იქნება ეს თუ სასამართლო გადაწყვეტილება, მაგრამ ხო გეუბნებით, როცა გაზდის ადამიანს და თან მიზანიც ესეთია, აი რატო დაიწყო გუშინ საღამოს 6 საათზე აღსრულება? სანამ აუქციონამდე მივალთ, უნდა ეკითხოთ, აი ძალიან საინტერესო იყო, რომ ჯარიმა იყო 75 მილიონი, უცებ ქართული ჯგუფის შეფასდა ზუსტად 150 მილიონად, რომლის ნახევარის ფასითაც უნდა გაიტანა აუქციონს და ყველაფერი გასწორდა. ესეთი ბედია. ხო, ესეთი დამთხოვები ხა ფინანსებთან ვისაც უმუშავია, ესეთ რიცხვებთან ვისაც უმუშავია, თან ასეთი რანგის რიცხვებთან 150 მილიონი, ნუ წარმოუდგენელია ესეთი ზუსტად დამთხოვება. ფაქტობრივად რჩება პატარა ნაშთია, მარტო დარჩენილი ზედმეტი. ჩვენ მათემატიკური სირკულები ეს პირველი არა გვაქვს. რომ მათემატიკას რო ძალიან კარგად იყენებენ ამ თვალსაზრისით, ეს არა ერთი შემთხვევა ქონდა უკვე და აქაც ზუსტად ის არის, არავის არაფერი არ შეუსწავლია, არავის არაფერი არ შეუფასებია. თუნდაც იქიდან გამომდინარე, აი დაინტერესდეთ ჟურნალისტები, ვთქვათ, მიაკითხეთ სოფლიოს წამყვანი აუდიტორული კომპანიები, საქართველოს თუ ყველას აქვს პრაქტიკულად ოფისი და ხოვეთ კითხეთ, რომ აი ვთქვათ ქართულ ბანკის ხელა ბანკის შეფასება რო დაგავალოთ, რამდენი ხანი მოუნდებით? გეტყვიან მინიმუმ 1 თვე. ჩვენ გვაქვს ამის გამოცდილება, ევრობანკმა თავის დროზე ჩვენთან წილი შეძენა უნდა და 25%. და ვიცით ბანკში უმუშავია ყველა საფუძო წლიური ანგარიში ფაქტობრივად მთელი წლის განმავლობაში მზადდება რომ და 2 თვე მოუნდნენ შეფასებას. ნუ მე არ შედგა ეს მორიგება, მაგრამ ეს სამუშაოები ჩატარდა და ნუ ახლა 2 დღეში ამათ როგორ მოახერხეს? და თანაც რასაკვირველია ზუსტად იმ ციფრებზე გავიდნენ მიუხედავად იმისა რომ აი ბანკიდან არც არავის არ მოუთხოვია თუ კიდაც კრედიტები შეესწავლათ. იმიტომ რომ ბანკს აქვს საკრედიტო პორტფელი, მაგრამ საკრედიტო პორტფელი შეიძლება იყოს ძიმე, საშუალო, კარგი და შესაბამისად აქტივების ხარისხი სრულიად განსხვავებული და შეფასებებშიც ეს სხვანაირად, სხვადასხვანაირად მონაწილეობს. ისევე როგორც ვთქვათ, ყველაფერი დანარჩენი, დაწყებული ავტომანქანებიდან ქართული ჯგუფის საკუთრებაში რაც არის, არავის ეს არ შეუფასებია, იმიტომ რომ ამისთვის ნამდვილად არ იყო არც ერთ შემთხვევაში, არც საკმარისი დრო და მე გეტყვით რომ ამ ინსტიტუტს ექსპერტიზის ბიუროს არც კვალიფიკაცია არ აქვს მაგისტრო ბანკი შეფასოს. სულ 4 ესეთი აუდიტორი. რატო უნდა შეეფასებინა? ლუზდებულს ჩვენ გადავიხდით, ფულს და შეეფასებინა მართლა, მაგრამ გარწმუნებთ, მაშინ ეს ციფრები არ დაждდებოდა ესე ზუსტად. თუმცა როგორც ჩანს, აი თქვათ 10-ზე გამრავლება ცოტა უჭირთ. იმიტომ რომ მოგელაძემ როცა 0-10-ზე გამრავლა, ზუსტად 821000 მიიღო და 2-ზე გამრავლება და ისევ 2-ზე გაყופה ზუსტად გამოსდით. ანუ აიღეს ბიზნა ივანიშვილისთვის კანონიერად თუ კანონ როგორც ბზანეთ მუ შევეხებით დაკისრებული ჯარიმა გამრავლეს 2-ზე, მე აღსრულების ეროვნულმა ბიურომ აუქციონის წესებიდან გამომდინარე გაყოლა 2-ზე, იმიტომ რომ 50%-ის შეიძლება ეს ხაზი გესმევა, ხო? ესე ბავშვობაში ფასებას და ისე არ ვიცი მართლა გააკეთეს ეს ორი ოპერაცია თუ პირდაპირ ისე დაწერეს, მე მგონი ესეც შეიძლება. და დავუბრუნოთ ახლა აუქციონის თემას. აუქციონზე არის გატანილი, თუმცა როგორც მივხვდი, აუქციონი არის რაღაც სპეციალური ტიპის, ანუ დახურული აუქციონი. საერთოდ ჩვეულებრივ დახურულია ეს ელექტრონული აუქციონი, იქ ვინ ვაჭრობს, არა ვინ არის ის. ჯერჯერობით განაცხადი არ არის. არ უნდა იყოს, ვერ იქნება. განაცხადი ვერ იქნება. ამიტომ საერთოდ ვერასოდეს. ეს არის როგორ გითხრათ, ბლეფი. ამით საზოგადოებას აჩვენებენ, რომ ისინი კანონის თუ გნებავთ რაღაცა დონეზე დამცველები არიან და აი კი არ წაართვეს ვინმეს რამე. არამედ აუქციონზე გაიტანეს. ამ დროს აუქციონზე გატანილი არის, როგორც საზოგადოება უკვე იცის, ქართული ბანკის 100%-იანი აქციები, მისი ყველა ქონება და მათ შორის 100% ქართული ბანკის. ანუ ყიდველი, რომელიც ერთ ლოტად იყიდის ამას ყველაფერს, ხო წარმოგიდგენიათ ახლა? ავტომანქანები, ვთქვათ, აი ეს ტერიტორია, სადაც მეცხრე არხია და ბევრი სხვა, თუ მათ შორის ბანკი, ყველაფერი ეს უნდა ერთ
ერთმა ადამიანმა, ერთმა პიროვნებამ, ფიზიკურმა თუ იურიდიულმა პირმა, უნდა იყიდოს და აი წეღანრაზეც ვილაპარაკეთ, ავტომატურად უნდა დაარღვიოს ეროვნული ბანკის კანონი, იმიტომ რომ 100%-ს კითხიდულობს და წინასწარი შეთანხმებაა საჭირო ეროვნულ ბანკთან, როგორ შეუთანხმდება წინასწარი, თუ თვითონ არავინ არ იცის ვინ არის. ეს ნიშნავს ნებისმიერი ასეთ შემთხვევაში აუქციონზე გატარებული გარიგება ბათილია. ანუ წესიერად რა უქნათ, რადგან დახურული აუქციონია, ანონიმური მყიდველი ყავს ამას, არავინ არ უნდა იცოდეს და თუ კი ეს ეროვნული ბანკი და მას წინასწარ ნებართვა როგორ უნდა კონდეს ეროვნული ბანკიდან. და რახან არ ექნება ნებართვა, ბათილი იქნება. აქედან გამომდინარე, არც არავინ არ მიიღებს მონაწილეობას ამ აუქციონზე და მიზანი ვერ მიიღებს. აი ნამდვილად არ აქვს ესეთ სურვილი ბიზნესს, მაგრამ თქვათ რომ მოინდომოს გამოისყიდოს ის, რაც მას ეკუთვნოდა რამოდენიმე თვის წინ და ეხლა უკანონოდ ართმევენ მის პარტნიორებს, გარიგების, შეიძლება პარტნიორებიც არ არიან, მაგრამ გარიგების მონაწილეებს, ხო? თქვა თვითონ ვერ მიიღებს მონაწილეობას, იმიტომ რომ ჯერ უნდა წავიდეს ეროვნული ბანკთან წინასწარში ათანხმოს ეს დანიშნულების პროცესი ერთი თვია. ხუთ დღეში დამთავრდება თუ ექვს დღეში ეს აუქციონი. ანუ ეს არის, აი როგორც გააკეთეს ყველა დანარჩენ ბევრ ჩვენს კონებაზე, რომელიც ჩამოგვართვეს, ვითომ მყიდდნენ აუქციონზე, მაგრამ აუქციონზე ან არ იყო არც ერთი მყიდველი, ან ჩვენ თუ ვიწყებდით ვაჭრობაში მონაწილეობას, მაშინ ჩნდებოდა ვიღაცა უხილავი მოწინააღმდეგე, არ გვანებებდა, სამჯერ მეტზე ავიდოდა, ვთქვათ, ვაჭრობა, ვიდრე ღირდა ეს ობიექტი და მე ჩვენ ვანებებდით თავს, მათ რჩებოდათ შეძენილი ეს, მაგრამ მე ფულს არ იხდიდნენ, იშლებოდა აუქციონი. იშლებოდა აუქციონი და მასა აღსრულების ეროვნობიუროს აქვს ხლანოში ცვლილებებით, შეტანილი ცვლილებებით კანონში უფლება, რომ მეორე აუქციონზე აღარც გაიტანოს, პირდაპირ ნატურით დაიტოვოს. ანუ იდეაში მე ძალიან ეჭვებარებო, რომ ხლა ქართულ ჯგუფი აინტერესებდა ძალიან, მაგრამ იყო ქართულ ბანკის ხელში ჩაგდება და ჩაიდეს ქართულ ბანკის ხელში. აუქციონი არ ჩატარდება, ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ სახელმწიფოს უფლებობაში გადადის, ხო, ასე? კი. კანონის მიხედვით. თუმცა იმავე კანონში წერია, რომ სახელმწიფოს არ აქვს უფლება ბანკის ფლობელი იყოს. არსებობს ერთი სახელმწიფო ბანკი, ეროვნული ბანკი და ეს სრულიად საკმარისია სახელმწიფოს. ეს როგორ გამოდის? ისევ კაზუსი გამოვა. ხო, რა საკვირველია? ჩვენ გვაქვს ორი არუსიანი საბანკო სისტემა, რომელიც აპრიორში ნიშნავს, რომ ქვეყანაში უნდა იყოს მხოლოდ ერთი სახელმწიფო ბანკი, ეს არის ცენტრალური ბანკი, დანარჩენი ყველა კერძო ბანკები უნდა იყოს თავის დროზე, როდესაც ახალი კანონი შევიდა 95 წელს მოქმედებაში. ჩვენ, მაშინ მე ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გახდით, დავავალდებულეთ სახელმწიფო საწარმოებს ყველას გაეყიდა თავის წილები და არცერთ ბანკში დღეს ეს ჩემი ასაკის ხალხს ახსოვს, რომ ეს სახელმწიფო კომერციული ბანკები ყავდა და ჰქონდა და ყველას ყავდა რომელიღაც სახელმწიფო სტრუქტურა და ზოგიერთ არაერთი დამფუძნებლად. ამიტომ ეს გავასხვისებინეთ და იმის მერე სახელმწიფო წილი. მაშინ რა გამოვა ახლა ამ შემთხვევაში? რა, არაფერიც არ გამოვა. აი მგონი ახლა მიიღეს ხო კონსტიტუციაში ცვლილება, რომელიცაც ვთქვათ კონტროლის პალატის ეს მონიტორინგის სამსახური და თვითონ კონტროლის პალატის დეფაქტო მდგომარეობა პოსტფაქტუმ ასახეს კონსტიტუციაში. ან რაღაცა მიზგავს გააკეთებენ, ან სულაც არ აინტერესებს ეხლა ეს კანონში ესე არის თუ არ არის. ყველაზე კარგ შემთხვევაში 2-3 წლის მერე თუ კი იჩივლებ, თქვა დასავლეთიდან მიიღებ შესაბამის სამართლიან გადაწყვეტილებას. ნახოთ, რა შეიძლება მოხდეს თქვენი შეფასებით, აი რა რითი დამთავრდება ეს პროცესი? თუ ეს არ ვიცი რა დავარქვა, ვაქხანალია, მივიდა ბოლომდე, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩამოვლენეს ფლობელები, ბენეფიციარი, მესაკუთრეები და არა მარტო საქართველოსში, არამედ თავიანთ ქვეყნებში, თავიანთ სახელმწიფოებში წაღზრავენ საქმეებს და ეს საერთაშორისო სკანდალია და შეიძლება ამ სკანდალმა გამოიღოს შედეგი, მაგრამ თუ მიიყვანეს ბოლომდე, არაფერის სახელმწიფო საკუთრებაში იქნება გარკვეული პერიოდი მანამდე, ან მუდელი მოკვდება და ან მუდლის ძოლი და დანიშნავენ დროებით ადმინისტრაციას, ნუ იქ ზედა ეშელონს ჩემი მეთაურობით განთავისუფლებენ და მოიყვანენ მათვის სასურველ პიროვნებებს. თანარჩენი რითი ემუხრება ეს ბოტონო და თქვენი ბანკის კლიენტებს? რეალურად ფიქრობ რომ არაფრით, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ წინა საარჩევნო პერიოდში ისინი ყველაფერს შეეცდებიან, რომ არ გაანაწყებენ. ჯერჯერობით პანიკა არ არის ბანკში, კლიენტებს არ აქვთ ანგარიშები, არ არის ფათაშურის საოცარია, მაგრამ ერთხელ ერთმა ამერიკელმა ცნობილმა პიროვნებამ, უბრალოდ ვერ დავასახელებ, იმიტომ რომ არ მაქვს მისგან მოცემული ეს უფლება, თქვა რომ თქვა რაღაცა უნიკალური ხალხი ხართო. როდესაც ეს შარშან შემოდგომაზე წლის ბოლოს
ამ სერიოზული ზეწოლის და დარტყმების შემდეგ, რომელიც განახორციელეს ქართულ ბანკის წინააღმდეგ საქართველოს ხელისუფლების სხვადასხვა შტოებმა, აქცია რო დაიწყო. და მოსახლეობა შემოკვეთა. დილასო გამოვიხედავ სადღაც იქით ცხოვრობდა როგორ ჩანს და რო დავინახე ამდენი ხალხიო ვთქვიო რომ ეხ იმოქმედა მაინც და ხალხს ფული გააქვსო. ანუ მან გაიგო რომ ეს პანიკა იყო და ხალხი შეშინდა და გა რომ მოვედი ბანკთან ვიკითხე და გავიგე რომ ამათ შეაქტო ეს რამე სოფლიო ისტორიაში არ ყოფილა თქვენ ეს უცნაური ხალხი ხართ. ისე რომ დღეს ჯერ არანაირი პანიკა იქ არ არის. და მე ვთვლი რომ ამ პანიკის საფუძველი არ არის, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ყველაზე ჩვენთვის ცუდ შემთხვევაშიც ისინი შეეცდებიან რომ არჩევნების წინ ჩვენზე არანაკლებ მართონ ბანკი. ძალიან დიდი მადლობა. ქართულ ბანკის პრეზიდენტი ლოდარ ჯავახიშვილი იყო ჩვენი სტუმარი.